אחלה ג'מי דרו, ותתחנסו אל עודי, ואחלה ג'מי דרו, ותתחנסו אל עודי, מהמחמש תתחנסו אל עודי, זוהוזים חרב שנגים חרודי. გავიდა არა ერთი, არა ორი, არა სამი, არამედ 4 თვე მას შემდეგ რაც არ დადებულა ჩემს არზე ახალი ვიდეო და დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაგებრუნდით მორგი ახალი ვლოგი. დღეს მივდივართ ანაკლიაში და აი გავჩერდები დაახლოებით 3-4 დღის განმავლობაში. Ну, მოკლედ ჩამოჯექით და ისე ამუნოთ ახალი ვლოგით. წავედით. მოკლედ მეგობრებო, ვიპოვეთ სასტუმრო თეთრი სახლი და დღეს აღამოს ვიქნებით აქ. და ნახოთ ყველას თუ მოახერხებ გაჩერება. ზემოთვინდა ბრატ. ой го ეს არის ჩვენი სასტუმრო შერატო მეტეხი პალასის ბიზაშვილი. ეს არის ჩვენი ვერანდა რა, ზღვა და ვერანდა. კაროჩე, ეხა მივდივართ აკვაპარკში. გოგოხია, მზად ხარ? მზად და წავიდეთ ეხა. ისურამე? კი, დავარ. გამოიწერეთ ლაკოის ასი და ძალიან მაგარი ვიცი ხარა. დენასო. აშე? ა? ჩამოვფია. არ გინდა? ო! ა! სარსანგი არ ბოლოს რო ვიყავით უფრო მაგარი იყო ვიდრე დღეს. ნელ-ნელა დაიგარგა მუღამი აკვაპარკს და ეს სავარაუდოდ ბოლო ვიზიტია. დასრულდა მეგობრებო აკვაპარკის თემა და ეხა ავდივართ სასტუმროში რა. დევიღალეტო. ჟისხივებს ვეფერები. შენი? აუჩი, სადაა ბრატ კამერა? ძირითადი კამერა სადაა ჩემო? 15 შეგო. შევაგროვე შეიძლება. ცეკით ნარარირარირა. დღე მეორე. ეხა არის დილის 8 საათი. დღეს არ ვიცი ტრანსპორტირებთ. ჯერჯერობით ძინავს ჩვენს ირაკლი გოგოხიას. ამავდროულად და თუნამეს ხიას ამინდი არის საშინელი. საქართველოს ბანოხი და ირაკლი გოგოხია. დარდიმანდი. სადახარ. აიღო ეს.
ხა მივდივარ ზღვაზე, უნდა ვიბანაო მარტო. სახში მი სამი დღით მოვედი და იმ სამი დღის განმავლობაშიც ოკეი. დაიხარე. წავედით. გაიგე, გაიწია ეს წამი. ბიჭო! 201 ოთახი. რას? ჰაი, ჰიტლერ. დაავგებულია რა, მან არ აუშა. აბა რა. გადაიბობს ახლა ოკა და დავალ თავზე. კარგი გამოვა ძმაო, ყველაფერი მაგ. ცოტა დავიღალეთ, ხუიც. კი, მართლა. აი ჩვენი აივანი მეგობრებო. ერიო დარარირარი ჰალინა. დღეს ამწუხაროდ არ გაგვიმართლა. ზღვაც არ იყო კარგი და ამიტომ აპირებ წავიდეთ აუზე და იმედი მაქვს ი გადავიღებთ რამე საინტერესო კადრებს რა. ეხა მიდის დავა იმასთან დაკავშირებით, რომ ისევ აკვაპარკი თუ აუზი, აუზი თუ აკვაპარკი, აუზი თუ აკვაპარკი, აუზი თუ აკვაპარკი. აუზი ძმაო, ეხა ორივე ვნახოთ. პაკეტილი მქონი ასე ეხა. ფანჯერა ვანჯერა. აა რა აკვაპარკი. თან დიჯო აუზი ანანდეს ვიყავით და იგივე აუზია, მაგრამ აკვაპარკიც იგივეა. იგივეა და ბოლოდი არ არის. რაღაც აკვაპარკი მას. თან ამინდიც არ არის ახლა ის. აუზის თემა არაო. აუზის თემა არაო და ამიტომ ისევ აკვაპარკი. აი ჩვენი ჩაძირული ტიტანიკი აქ არის ანაკლიაში. ნაი აკვაპარკი დაკეტილია, აუზი დაკეტილია და ისევ ზღვა. ოპა! ოუ! გადილაკ, გადილაკ, ეტა ირაკლი, ირაკლი. ერთი გოგო გასაჩამი, აი მილოს გავდა. გამი მაგა, მე ბორშები ხვარდა. ვერ გავედები სული და რომელზე ყურასალსა. ისტი ძამი და ძინი მაგა და მე ვასა. წავიდა. ციცინი. რიჩი. ჰე. 201, 201. 4.
არა გემრელია როგორ გემრელება დროავჭა ატა გაზაფხულზე მათო აჭა მოვარდიბა გაიჭედა გასაღები გაჭი ნუ შევიდე სულა ზეც გამოსულა ბაღანაგი აუ გავალო ეგრე Oh shit. Марио. ეს ბანაობა შეიძლება. ქოხანა ძალიან დიდი დინება მინარე დინარე შეიძლება და დაფიქსე დაფიქსე. იგი დაშევა ხო? არა, შეხლა შეიძლება. ხო, არ თუ გინდა და დაესვენე და ფეხები რაღაც ამ ბაგვარას. აი. Good. Ой, ща. А. რამერე შეჭმერტის გადამომიგზავნა. დავა ეს დავა, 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 დავა. ტელეფონი ბიჭო. ეიფელის კოშკი, კადრში. ეს პარიზიდან იქით გადაიტანეს. აუ შე პარიზი ჩერეს პარიზიდან. აქედან გადაიტანეს ეს პარიზი. პოსტა დიდი, უფრო უფრო დიდი გააკეთეს. კაი შემოძმო. ეხა მივეცით შეკვეთა ცოტა არაყი, ცოტა პიჩენი. შეყვარებულს ვრჩენ. ე, გაჩი ის ამბავი თუ და რასო? გურული და ვაკელი. მოდის წვადიც მოვიდა რა. თითქმიანი ლოდინის შემდეგ. აი, აი, აი. ოპა. გუერმავდა. გურ გურმანის ეკალი. წავიდა. გოგოხია, გითხარი რა რამე ორი სიტყვა. თუ თვერი დავ. და. ბიჭო და. დავდივა. შეგეძლიათ ეს უფრო და სასწაული. დღე მესამე დილის 7 საათი. ჯერჯერობით ჩვენს მძღოლ ძინავს. დათუნამაც გაიყვიძა და ეხლა ვაპირებთ სხვაზე წასვლას რა. გამოვედით და არ ვიცი რა კაცი შვილი არ არის ჯერჯერობით. ეხა ზღვა იქნება სავარაუდოდ ძალიან ცივი. სავარაუდოდ კი არა იქნება. დავაი! წავიდა! აა! ტე ნე ნანი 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 აო ია ლალა ე ფა ოფა ე ტე ჩემ ზახქია აი ანდრუშა მამიდა, მამიდა,
სვაბოდაზე მამიდა, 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 ვერი ხეზე ავიდა, მამიდა, მამიდა, მამი, მამი, მამიდა. ეხა მივდივართ აკვაპარკში, ამინდი არის იდეალური, ღრუბელი ჩანს, მაგრამ ეგ არაფერი რა. თავი გასკდა. თავი გასკდა. აკვაპარკი მოვდივა. კაი, დღეს უფრო სხვა რაღაცა და უფრო საინტერესო კადრებს შემოთავაზე. დღეს უკვე სხვა რაკურსზე დაგანახეთ აკვაპარკს. ველოდებით ეხა რა. 12-ზე გაიღებას. სადღაც 5 წუთში რა. გადაღება არ შეიძლება. კაი, ჩემო ძმა. ო მაი გად. აი! ტატა! შეძახილი უცებ შეძახილი წრე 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 და ერთი შეძახილი აკმო ამიდას ახალგაზრდებ თუ თავარას თავარი ბრატ თავარი თავარი მე ლაკოი დავიყურებ და უსურვებ ბრატ 100000 გისურვებ შემოგევლე იმენა მინდა გო 100000 კი მილიარდზე გაიხარე მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს დღევანდელი ვლოგი მოგეწონათ და თუ ასე არის, აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტარეთ. ამავდროულად სამივეს ინსტაგრამი იქნება აღწერაში. ჩვენ კი დაგემშვიდობებით დროებით. 1 2 3 I said